Arceti partia არ ვიცი გეცარი, არც იმის საერთოდ არაფერი არ ვიცი რა. თქვენ თუ გჯერათ ნაციონალური მოძრაობის და დეპუტატობის კანდიდატი ილია ბურჯანძე, რომელიც წლების განმავლობაში არაფერს ვერ ხვედი ბურანში ვარ რა. კაროჩე, სიზმარში ვარ რა. არაფერი არ ვიცი რა. პენგენს ვეთ. არაფერი არ ვიცი, არც იგი დაცე გაი საერთოდ ჩანდო, არაფერი არ ვიცი რა. ილია ბურჯანძე რასაც პირდება ხარს. ყველაფერი აუსრო. წავიდეთ შეიძლება, წავიდეთ.